შენი აზრით, რატომ არის ჩვევა ჩვენს ქვეყანაში, რომ აბულინგო ქალი? აი კონკრეტულად ქალი მინდა ეს ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ მამაკაცზე არ ყოფილა ისეთი რეაქცია, თუნდაც შენს მეუღლეზე ყოფილზე, როგორც შენს მიმართ. და აი რატომ არის ეს? ჩემთვის ძალიან მარტივი არის პასუხი, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, სხვათა შორის ბევრ ქვეყანაში ისედაც ქალი არტისტი და კაცი არტისტი საერთოდ სხვადასხვანაირად ითვლება რა, ნუ სხვადასხვანაირი არის მათი ცხოვრება, ღირებულებები და ბევრად მარტივია კაცის ცხოვრება, მარტო ჩვენ ქვეყანაში არა. მაგრამ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და მათ შორის ჩვენს ქვეყანაშიც რეალურად რატო იცი, ჩემი აზრით თუ გაინტერესებს, ეს არის ჩემი სუბიექტური მოსაზრება. ქალს აქვს დაბადებიდან ნიჭი, რომ გააჩინოს შვილი. ანუ დაბადებიდან creator-ია, ნახე რა ნიჭიერია ქალი, რეალურად მისცა ღმერთმა დაბადებიდან ბევრი ნიჭი ქალს. ჩემი აზრით არის იმიტომ, რომ მარტივია რა, ქალის ეშინიათ. ქალის ეშინიათ ამ ქვეყანაში და მაგიტომ. რატომ იცი, ქალს აქვს ბევრი ნიჭი და რეალურად სწორი კაცი, სწორ კაცს ქალის არასოდეს არ ეშინია, იმიტომ რომ ქალის და მამაკაცის სწორი ენერგიული თანხვედრით იქმნება უსასრულოდ, როგორ გითხრა, ცოტა ფილოსოფიურად ვაზროვნებ მე, ამიტომ გამოვიყენებ ისეთ, როგორ გითხრა, სიტყვებს, ტერმინოლოგიას, რაც შეიძლება პირდაპირი მნიშვნელობით არ იყოს. მე ესე ვფიქრობ, რომ იმიტომ აკნინებენ ქალს ჩვენ ქვეყანაში, რომ ეშინიათ ქალის. ქალის ძალის ეშინიათ.